2002 წლის მიწისძვრამ თბილისის ისტორიული უბნების საგრძნობლად დააზიანა და ზოგის უკვე ავარიული მდგომარეობა უკიდურესად დაამძიმა. რამდენიმე ათწლეულია ფიროსმანის ქუჩაზე მცხოვრები ადამიანები წარმოუდგენლად მძიმე პირობებში ცხოვრობენ. არც 2017-ში და არც 2019-ში თბილისის მერის მიერ დაპირებული პროექტი არ დაწყებულა და უფრო მეტიც. ბევრი ისეთი ქუჩის მასშტაბური რეაბილიტაცია დაიწყო, რომელიც გადაუდებელ აუცილებლობას დამეთანხმებით არ წარმოადგენდა. ყოველ შემთხვევაში იმაზე გადაუდებელი რა უნდა იყოს, რასაც ახლა განახებთ. წარმოუდგენელია, რატომ და რა კრიტერიუმით ირჩევს მერია და განვითარების ფონდი ჩვენივე ფულით დასაფინანსებელ სარეაბილიტაციო ლოკაციებს. რა არის პრიორიტეტი ქალაქის მერისთვის და ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, რას დაპირდა და რა გაუკეთა ფიროსმანის ქუჩის მცხოვრებლებს თბილისის თვითმმართველობა. ნიკა გოგიჩაიშვილი და გიორგი ტატუნაშვილი დროებაში გვიამბობენ. ფიროსმანის ქუჩა, რომელიც საკმაოდ მსხვილი პროექტი არის, მისი მოწესრიგება არის ძალიან მნიშვნელოვანი, 50 მილიონი იხარჯება ამ პროექტის განხორციელებას. ეს ამთავი თუ გადავიტანით და ეს არ გადავარდა იქის, კაია. აი ამდენი ბავშვები არიან აქ და რაღაცა პერიოდში შეიძლება მართლა ჩამოინგრეს ეს სახლი. კადრში გამოჩენაც იმიტომ არ მინდა, რომ აი უბრალოდ სირცხვილია, რომ ჩავიცმევ ადამიანს გავარდა ქუჩაში რომ დავდივარ ამ პირობებში ცხოვრება 21 საუკუნეში უბრალოდ წარმოუდგენელია. მცხვენია და ჩემი თავი მეზიზღება, სიცოცხლე არ გინდა კაც. აი აქ ვცხოვრობ რა. აი წყალი ჩამოდის მაგალიდან, აი ქეცემა აქედან ესე და გადადის ეზოში. თორე იქ სულ დალბებოდა ის იატაკზე ეცემოდა წყალი. აქედან ჩამოდის წყალი. ეს სახში ჩამოდიოდა იქ ცოტა რაღაცა ის მივაყარი იქ მეგროები დავუდგი, აღარ ჩამოდის. ვიდან გამოდის სინათლე, აი რაღაცა ფანქარი მიმიწოდებია, ისეთი ნაპრალია და სასაცილოების არის რომ უბრალოდ ქაფი გამოვარსე ის ნაპრალი რომ შუქი და ხმა და ნასუნთქი არ ქონოდა ერთმანეთის აერით არ გესუნთქა რა. აი ამდენად რომ ხალხის პრობლემა არ აწუხებდეს, მე ეგეთი რამე არ მესმის რა. ეს არასოდეს არ ყოფილა. ჩვენი ამხანაგობის თავმჯდომარე ცხოვრობს ისეთ პირობებში, რომ შეიძლება დღეს ყოველ ჩამოვარდეს იქიდან. არ გვექცევა არანაირი ყურადღება. ტელევიზიებად ვიქეცით, არაფერი არ რეაგირება, არანაირი არ არის და მეოთხე კატეგორია მოგვცეს 2002 წლის მიწისძვრის დროს. იმის მერე ხა მე რამდენი კატეგორია. დაპირებთ განცხადების შეტანას ერთ კვირაში თუ არავინ არ მოვიდა ისევ მერის ოფიციალური წარმომადგენელი ჩვენთან, გამგეობაზე უკვე აქ ლაპარაკი აღარა გვაქვს უკვე საერთოდ, ვინც ვარ დარჩენილი მივალთ, ღამის თვე დავრჩებით, სხვა გზა არ აქვს. ეს არ მივა ამ წელის ბოლომდე. დიახ, ბატონი კახი-კალაძის სიცოცხლით სავსე ქალაქის ყველაზე მთავარი მესიჯი არის ფიროსმანის ქუჩის და მიმდებარე არეალის რეაბილიტაცია. თქვენ ამათ ხედავთ დღეს ამ ეკრანზე. დიდი მადლობა ამისათვის, რომ სპეციალურად ფეხით გამოიარეთ მთელი ფიროსმანის ქუჩა. შევძანდით ეზოებში და ნახეთ იქ არსებული სიტუაცია. ეს კიდევ მიუთითებს იმაზე, რომ თქვენი ძალისხმევა არის ზუსტად ის, რომ აღდგეს, განვითარდეს, განახლდეს ფიროსმანის ქუჩა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და მივესალმებით.
ბატონ ხალხი. თავაზე იყო ღამე. საღამოხანი იყო, შემოვიდა, მეზობელმოთხა შემომზანი თუ შემოვიდა ნახა. მე 23 ნომერს წავიდა და პრეზენტაცია გააკეთა ფიროსმანის ქუჩის. ეგ იყო და იგა, სხვა დროს აღარ მოსულა. გამგებელთან ვერ შეხვდა ჩვენთან. ესე იგი, ხარული ვინც ადგას იქა, მოდის და გეუბნება, რომ არა, შეიძლება რა გინდა. არა ყოფილა, 8 წელიწადი არა ყოფილა. გამარჯობა. გამგებელთან გინდა შეხვდა? არ არის გამგებელი. სად არის? დასულია. და სამუშაო საათები ხო არის და სად ვის შეიძლება რომ დაველაპარაკო გამგებლის გარდა? ხო, ერთი წამი, კარს რატო გიგეს? კითხვა გვაქვს ერთი წამი. აბა გისურვით მითხარი. და რატო გიგეთავთ კარს? რატო გიგეთავთ? ხო. შეიძლება უბრალოდ. რატო არ შეიძლება? იმიტომ რომ რატო? იმიტომ რომ დაგველოდეთ ერთი წუთი. ერთი წუთი კარს რატო გიგეთავთ? აი ხა ვცხოვრობ რა. აი ჩამოვარდა ჭერი. ჭერი ჩამოვარდა მივაკარეთ ის რაღაც ქაღალდი. იქიდან ტორი ჩამოდიოდა რაღაცები. მე აქ რაღაცა გამაზე რომ არ წამოვიდეს იქა საიმტორია დაგროვებული. ო და აი ხა ვარ. ეს არის 10 კვადრატული მეტრი. 9-9 არის ეს ოთახი. ამ ხანაკი რომ მოდის მე ვიჯდები ის დადის ან მე დავდივარ ის ვეჯახებით ერთმანეთს. ო აი ესეთ პირობებში ვარ რა. ომის ვეტერანი ვარ. ომის. ეს არის ის ქუჩა, რომელზედაც კონცენტრირებულია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე შენობები. თუმცა შეიძლება გამოვარჩიოთ ეს ქუჩა სხვა ქუჩებისაგან და ზოგადად ისტორიული ზონისაგან, როგორც ერთ-ერთი უმძიმესი. იმიტომ რომ იმ ეზოშიც, რომელშიც ახლა ჩვენ ვდგავართ, ჩემს უკან რა ფოვნიც არის, ესეც მეტყველებს, რომ ეს არის უკვე იმ ხარისხის დაზიანება, სადაც არ იცხოვრება. არათუ უბრალოდ საშიშია აქ ცხოვრება, არამედ ქუჩაზე გავლაც ამ სახლთან სიახლოვეს უკვე არის საფრთხის შემცველი. ყველა შენობას, ყველა არეალს, ყველა ქუჩას აქვს თავისი სპეციფიკური პრობლემა და მიდგომაც უნდა იყოს აი ამ სპეციფიკიდან გამომდინარე. მნიშვნელოვანი არის, რომ ქალაქს ჰქონდეს პრიორიტეტები და ინდიკატორები, როგორ ზომავს სარეაბილიტაციო არეალებს. თუ კითხვა შეიძლება დავსვათ ასე, ჭირდება თუ არა ფიროსმანს რეაბილიტაცია, მაშინ პასუხი არის ცალსახა. ფიროსმანს არათუ ჭირდება, არამედ გადაუდებელი ამოცანაა, რომ ეს პროცესი ამ ქუჩაზე დაიწყოს. მნიშვნელოვანია ფიროსმანის ქუჩის რეაბილიტაცია. ჩვენ არაერთჯერ გვისაუბრია ძველი თბილისის მნიშვნელობაზე, ისტორიული ძეგლების მნიშვნელობაზე, შესაბამისად ამ ყველაფერს ჭირდება მოწესრიგება, მოვლაპატრონობა და ამ კონკრეტული პროექტით კიდევ ერთი მნიშვნელოვანი არეალი, რეაბილიტირებული არეალი შეემატება დედაქალაქს. ეს რეაბილიტირებული ჭავჭავაძის ქუჩაა. ეს კი რუსთაველის გამზირი. 8,603,000 ლარი დაიხარჯა ჭავჭავაძის ქუჩის რეაბილიტაციაში. 31,000 ლარიანი ნაგვის ურნებით აღიჭურვა და თბილისის მერიც ბრიფინგებზე ხშირად ამაყობს განხორციელებული სამუშაოებით. ბოდიში მხოლოდ ერთხელ საცობის და მოსახლეობისთვის დისკომფორტის შექმნის გამო მოიხადა. აფენილი ქვაფენილი კი ქუსლიანი ქალბატონების შეუფერხებლად გადაადგილების ერთ-ერთ მიღწევად წარმოაჩინა. ბატონ კალაძეს ბოდიშის მოხდა ფიროსმანის ქუჩაზე მცხოვრები მოსახლეობისთვის დაავიწყდა. არა მარტო ბოდიშის მოხდა, არამედ ეს ადამიანების სრულიად დაავიწყდა. არავინ ამბობს იმას, რომ ჭავჭავაძის გამზირი ან პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია, ან თუნდაც რომელიმე სხვა ადგილი არ უნდა გაკეთებულიყო და არ უნდა განახლებულიყო. პირიქით, ასეთი სამუშაოები მისასალმებელი და აუცილებელიც არის. უბრალოდ აქ საკითხი ასე დგას. რამდენად პრიორიტეტული და აუცილებელი იყო კონკრეტული ადგილების რეაბილიტირება და რამდენად სწორად და რა კრიტერიუმებით შეირჩა ეს ადგილი. ქართული ოცნება 2012 წლიდან მთელი საქართველოს, ხოლო 2013 წლიდან თბილისის თვითმმართველობაშიც შეუზღუდავ ძალაუფლებას ფლობს. აღსანიშნავია, რომ თბილისის მერიამ ფიროსმანის ქუჩის რეაბილიტაცია თავდაპირველად 2017 წელს დააანონსა. შემდეგ კი 2019 წელს კახიკალაძემ თავად წარადგინა იმავე წელს განსახორციელებელ პროექტებში. თუმცა არც 2017-ში და არც 2019-ში პროექტი არ დაწყებულა. ამ დროს ფიროსმანის ქუჩელები ყოველ დღეს ნაღმზე ცხოვრებით ატარებენ.
ყოველი წამი მათთვის ნანგრევებში მოყოლის შიშით არის გაჯერებული და ელოდებიან რაღაცას ან ვიღაცას, ვინც მათი მდგომარეობით დაინტერესდება.